მოქალაქეთა კავშირის მიერ დაბეჭდილი. საქართველოს მოქალაქეთა კავშირში გაერთიანების განცხადება, გაწევრიანების განცხადება. Кавадорусудан, მე პრინციპულად ვაყენებ, რაღან ეს შეფასდა როგორც სიცრუე, დღესვე დამტკიცდეს, ვინ ამბობს სიცრუეს. ჩვენ კომისიაში მაზე არ არის საქმე. დღეს მართავენ. დღეს მართავენ შეიძლება. და მე ხელი შემოაძერე რა. ძვა ერთ სამართლებრივ ნორმაში. იძლევა ფაქტი რეგისტრაციის Я об этом в открытую заявил на пресс-конференции, когда мне был задан вопрос о создании вот этой новой партии, что я считаю, как я прямо сказал, аморальным вот такими методами создавать новую политическую силу.